დია ყოველ ოთხშაბათ რადიო არდაიდარდოს ეთერში გადაცემა გზაჯვარე დინი ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარიასთან ერთად. მოგესალმებით ანზორ, საღამოშედობის. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს. დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება წინ. ისეთი ინფორმაციებით, რომელიც ყველა ჩვენგან სჭირდება და ის რაც ყველა საინტერესებს. ჭირდება, გვაინტერესებს და რაც ყველაზე მეტად დაგვეხმარება, ესე ვფიქრობ, ჩვენი ცხოვრების გზაზე და იგივე გზაჯვარედინზე. კი, ძირითადად ადამიანები როცა ინტერესდებიან ხოლმე საკუთარი ცხოვრებით, პირველი რაც აინტერესებთ ხოლმე და უფრთხიან, ეს არის ხომ არ მაქვს ჯადო, არ მაქვს წვევა, შეჩვენება, ან მსგავსი ნეგატიური ზემოქმედებები და ეს არის ერთგვარი სიგნიფიკატორი, როცა ადამიანი უკავშირებს ენერგეტიკას თავის, ეს თქვა, ცნობიერებას და გვხვდება, რომ ყველაფერი ისე არ არის, როგორც აქამდე იყო. ჩვენ ვისაუბრებთ ამ თემაზე და შევეცდებით, რომ უფრო გასაგებად ავუხსნათ ჩვენს მაყურებელს და სმენელს. აი, პირველ რიგში საინტერესო, როგორ უნდა გამოვიცნოთ, რა ნიშნებით უნდა მივხვდეთ, რომ იგივე ჩვენ დაგვწევლეს, ან იგივე ჩვენ სახელზე, ან ჩვენს ოჯახზე არის გაკეთებული ჯადო. დავიწყოთ ყველაზე. და საქართველოში რამდენად არსებობენ, აი, რეალურად ადამიანები, ვისაც შეუძლია რომ გააკეთოს ეს ჯადო? ხარისხობრივად მაგრამ. ხო, ანუ ხარისხობრივად. კარგით, დავიწყოთ. ჯადო არის გავრცელებული სახელი მაგიური ზემოქმედებისა და ისე ჩამოყალიბდა, ისე განვითარდა ჩვენი საზოგადოებაში სახელო აერთიანებს სხვადასხვა გვარ ნეგატიურ ზემოქმედებებს. პროფესიონალურად ეზოტერიკაში არსებობს ძალიან დიდი ჩამონათვალი ზემოქმედებებისა და მათი გამოვლინებისა, როგორც სამედიცინო მიმართულებით არსებობს ჯანმრთელობის პრობლემა, დაავადება და არსებობს კონკრეტული უკვე დაავადებების ნუსხა, რითაც ვიგებთ რა გვჭირს. შესაბამისად ამ მიმართულებასაც ესეთი სერიოზულობით უნდა მიუდგეთ და გავეაზროთ, რომ ყოველთვის ერთგვარად ერთ და იგივე მიმართულებით არ ხდება ეს ზემოქმედება და მას ახასიათებს ისეთივე სიმრავლე, როგორიც ფანტაზიაც შეიძლება ადამიანს, ანუ შემსრულებელს ეყოს. მიხვედრა, გამოცნობა, შეგრძნება, აღქმა იმისა, რომ ჩვენ მაგიური ზემოქმედების წყვეობაში ვართ, ნეგატიური ზემოქმედების დავარქვათ ჯადო, ამისი არც ისე რთული. როცა მომენტალურად, მოულოდნელად სიტუაციური წყობა, ანუ ჩვენს ირგვლივ მდგომარეობა იწყებს გაუარესებას, ისე რომ არ გააჩნია, ასე ვთქვათ, ანალიტიკური გონებისთვის ახსნადი სიტუაციური წყობა, ანუ ეს მოხდა უცებს სწრაფად და გაუაზრებლად, ადამიანი იწყებს ჯანმრთელობის პრობლემით, ესე ვთქვათ, ავადობას, შეწუხება, ემოციური მდგომარეობა მას უვარდება, ხდება უხასიათო, დეპრესიული, მისი განწყობები ყველაფრის მიმართ ხდება ნეგატიური, ტოქსიკური, ფინანსური წარმატებული კეთილდღეობა უცებ, ესე ვთქვათ, იკარგება და ვერ ვარ. ანუ ეს ყველაფერი უნდა აირიოს, რომ მივხვდეთ, რომ ჯადოა, თუ ერთი მხარე თუნდაც. გააჩნია კონკურენტების ატყავს და ვინ გვერდს, ხო? მე გეუბნებით, მოულოდნელი სიტუაციური წყობა, შეცვლა, ეს არის პირველი მინიშნება იმისა, რომ რაღაც ისე არ არის, როგორც უნდა იყოს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს აუცილებლად მაგიური ზემოქმედება, აუცილებლად ჯადოა, ან წყევლა, ან შეჩვენება, თუმცა სიფრთხილისკენ უკვე მოგვიწოდებს. ეს პირველი სწრაფი დაკარგვა, მაგრამ საოცრებას გეტყვით და 90% შემთხვევაში ადამიანმა, რომელსაც ჯადო გაკეთებული აქვს, მან იცის, რომ აქვს გაკეთებული და თვითონ ამას სრულად იაზრებს. ეგ როგორ?
იმიტომ რომ ხვდება, იცის ვინ გაუკეთა, იცის ვინ ებრძვის. ცოტა უცნაურია, მაგრამ როცა სახლში ხედავ სხვადასხვა ნივთებს, უცნაური წარმომავლობის კვერცხებს, რომელსაც წარწერები აქვს, არა ქართული წარწერებით, თუნდაც ქართულით, იქ ცხიმოვანი მასები გავრცელებულიაც არის საქართველოში, შემოსასვლელთან ზღურბლი, კარები, სახლში დგება უცნაური სურნელი, ხედავ ჩვენი ნივთები იკარგება და მეორე ბრუნდება უცნაური სახით, ავტომობილში ჩარჭობილი ნემსები, ხო, მტვერი, რომელიც რაღაც უცნაური მე როგორი დაკვირვებული გავხდები სახლში, კონსისტენციის არის ხო რაღაცა, არა ეს ცუდი სურნელით და ასე შემდეგ, რაღაცა ნემსები ჩვენს კარებთან, სახლთან, შიგნით, სახლში, სანთლები. და რაღაცა კარებზეც აი რაღაცა ქონიო ხო, რაღაცა ცხოველებზე გამიგია რომ არის. როცა ჩვენ ვატყობთ, ეს ძალიან პატარა კატეგორია ჩამოთვალეთ იმ ზემოქმედებების, რაც არის. მივდივართ ჩვენი წინაპრების საფლავზე, ხედავთ რომ ამოთხრილია ვიღაცის ფოტოებს ან ჩვენი. და ეს მიცვალებულს რო ატან ფოტოებს. ეს ალბათ ძალიან ცუდია, ხო? მაგრამ როგორ დავიცვათ ამისგან თავი? წინასწარი განწყობით ხო არის ეს ფოტო გატანებული, ანუ იდეა უკვე დევს იმ მოქმედებაში და შესაბამისად თუ ადამიანს ძლიერი დამცავი ენერგეტიკა არ აქვს და არ ყავს ფტართა სამყაროში ისეთი ადამიანი, ვინც დაიცავს და უბედურებას აარიდებს, მაღალი შესაძლო ალბათობით შეიძლება ამან გამოიწვიოს კონკრეტული ადამიანის გარდაცვალებაც. ნუ, ყველაზე მარტივად მიყვანა სიცოცხლეში გარდაცვალებამდე, ანუ სრულ ფიზიკურ ან გონებრივ განადგურებამდე, ხო? რომ მოქნილი არ იყოს. მაგრამ ეს არ არის ესეთი მარტივი მოქმედება, როგორც ჩვენ გონია, რომ ყველას არ შეუძლია, რომ მეორე ადამიანს პროფესიონალური მაგიური ზემოქმედება ნეგატიური სახით გაუკეთოს და ამან 100% შედეგი დადოს. ეს ძალიან ცოტა. და ზოგადად ამბობენ, რომ ვინ ჯადოს აკეთებს, მას აუცილებლად ბრუნდება ეს ყველაფერი და ბრუნდება. იცით რა არის, მაგას მაგამბავს ცოტა შევეცინააღმდეგები, იმიტომ რომ ვინც უკვეთავს, მას შეიძლება დაუბრუნდეს და ალბათ დაუბრუნდება მაღალი ალბათობით, ვინც შემკვეთია. მაგრამ პროფესიონალი ჯადოქარი, რომელიც იცის რას აკეთებს. არა, შემკვეთზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი. შემკვეთი თუ სხვერ საპროფესიონალურ ამბებში გადავდივართ, მაგრამ მოდი გადავედოთ. თუ შემკვეთი ანაზღაურების გასცემს იმ მსხვერპლს, რაც ჯადოქარმა მას შესთავაზა და ეს მსხვერპლი შეესაბამება იმ მოთხოვნას, რაც მას სურს, მაგ შემთხვევაში პიროვნების დასჯა შეიძლება არ მოხდეს. მაგრამ ძირითადად ეს მაგიური ზემოქმედებები ხდება წინასწარი არაშეთანხმებით, არ გათვალისწინებით, რა შეიძლება ამის შემდეგ მოხდეს, რა გველოდება, რა ელოდება შემკვეთს და ამ ყველაფრის არ გააზრებით, რა თქმა უნდა, ძირითადად ისჯება ხოლმე, ოღონ არაპროპორციულად და იქამდე, სანამ ეს ზემოქმედება აქტიურია და კონკრეტულ ადამიანზე მოქმედებს და არ მოხდა ამ ყველაფრის განადგურება, მოხსნა და ამ პროგრამის შემჩნევა, როგორც ცუდი, როგორც არასაჭირო და ასე თქვა დანაშაულებრივი მოქმედება, მეორე ადამიანს არ უბრუნდება. როგორც კი ეს იხსნება, როგორც ამისგან ადამიანი თავისუფლდება და დგება საკითხი, ეს მოქმედება მისი იყო სწორი თუ არასწორი, იყო ეს მოქმედება დასჯა თუ ასე თქვა მისი ამბიციებისგან გამოწვეული, აი მაგის შემდეგ უკვე დგება შემკვეთის სასჯელიც, რა თქმა უნდა. და ზოგადად ვადები აქვთ ამ ჯადოებს, თუ როგორ ხდება? მე გამიგია, რომ რაღაცა წლები რაღაცებს უკეთებენ, იგივე პარტნიორებსაც თუნდაც, ხო არის? აი რაღაცა პერიოდი მოქმედებს და შემდეგ უკვე თქვა, უნდა გაგრძელდეს თუ არა და ადამიანი ისევ ჩვეულგომარეობას დაუბრუნდება. ზოგადად სასიყვარულო ზომბირება თვეში ერთხელ ახლდება ხოლმე. ეს ხშირად დადია, ანუ ვინც მიმართა. ალბათ. ალბათ, ჩემთან არ დადიან და აქედან გამომდინარე, ზუსტად ვერ გეტყვით, თუმცა
გამოცდილებით და ცოდნით ამ პრაქტიკული მიმართულებებით, თქვენ შეერთხელ მაინც ახლდება ხოლმე ესეთი ზემოქმედება, როგორ და რანაირად, რა თქმა უნდა, მაგას ვერ ვიტყვით და არ ვიტყვით. შესაბამისად, საცხოვლის ზომბირება, როცა ერთი ადამიანისგან მეორე პარტნიორზე ხდება გონებრივად ზემოქმედება, მისი ნების ძალის, მისი უფლების ძალის ჩახშობა და მისი დამორჩილება, რომ იქცეს ცხოველურ არსებად, როგორც კატა და ძაღლი შეუერთდეს კიდევ ერთი ადამიანი ამ ოჯახურ მდგომარეობას, მაგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს არის თავისი პრინციპები. ხშირად არის ხოლმე, რომ გონიათ, რომ ერთხელ უნდა გააკეთონ, ან ერთხელ ეს თქვათ ზემოქმედებები და მერე ეს ყველაფერი ისე არ სრულდება, როგორც უნდა შესრულდეს და ადამიანი იწყებს გამოფხიზლებას, იწყება აგრესია, იქ დედა, ბებია, ბაბუა, ოჯახის წევრები ყველა ხვდებიან, რომ უკვე ამ კონკრეტულმა ობიექტმა მოახდინა ზემოქმედება და იწყება ბრძოლაი საკვირველი ოჯახებს შორის. მაგრამ ნახეთ, როგორი რაღაცა არის, ისევ განსაზღვროთ ჩვენ პროფესიონალურ ზემოქმედებას და არა პროფესიონალურს. რა თქმა უნდა, მსგავსი მაგიური ზომბირება, ანუ სასიყვარულო ზომბირება ისჯება შემდეგი მიმართულებით, რომ როცა ამათ და გაუჩნდებათ შვილები, ეს შვილები აუცილებლად იქნებიან ავად, იქნებიან იმუნიტეტის გარეშე, დამცავი ფუნქციის გარეშე. დედისთვის, ან თუნდაც მამისთვის, იმაზე უფრო დიდი სასჯელი რა არის, ვიდრე შვილის ავადმყოფობა. მეორე, როცა შენი პარტნიორი არის მოუქნელი, მას არ გააჩნია არანაირი სურვილი, ნება, ნებისყოფა, ის კარგავს ყველანაირ მამაკაცურ უნარს, იბრძოლოს, დაამტკიცოს, მოიპოვოს, შეირგოს, გაიძლიეროს თავისი სურვილები. აქედან გამომდინარე, შენ სახლში როგორც ყავს ცხოველი, რომელსაც უნდა მოვლა, პატრონობა შენახვა და ამის რესურსი უნდა გქონდეს, ანუ შენს პასუხისმგებლობის ქვეშ გადმოდის ეს ადამიანიც. ეს მეორე სასჯელი, იმიტომ რომ დამიჯერეთ, ერთი თვე შეიძლება ვიღაცას მოეწონოს მსგავს მდგომარეობაში, მაგრამ მთელი ცხოვრება ნამდვილად არ მოეწონება. მთელი ცხოვრება, ხო, ნივთის გვერდზე ცხოვრება ძალიან რთულია ხოლმე. მესამე და ყველაზე მთავარი, ეს არის ნერვოზი, ნერვის აშლილობა, ნერვოტული პრობლემები, იმიტომ რომ შენ ყოველ დღე იაზრებ იმას, რომ ეს ადამიანი შენ გვერდით მისინებით არ არის და შენ მისთვის არ ხარ ის, ვინც მას უნდა რომ იყოს. და ეს განცდა, ეს ნერვული პათოლოგიები ხშირად ახასიათებს მსგავს ქალბატონებს და მამაკაცებს, რომელიც მსგავს ზემოქმედებებზე წამსვლელები. ისე ძალიან მაინტერესებს პროცენტულად, მამაკაცები უფრო მიმართავენ ნეტა აი ამ ჯადოს თემას თუ უფრო ქალბატონები? ალბათ უფრო ქალბატონები, ხო? იცით რა არის გამოკვლევები, რომელიც არსებობს, აჩვენებს იმას, რომ ქალბატონებს უფრო მაღალი მიმართვიანობა აქვს ზოგადად ეზოთერიკის სივრცეში. მაგრამ ამ ბოლო წლების მანძილზე, დაახლოებით ბოლო 5 წლის მანძილზე, ეს პროცენტი შეიცვალა, უბრალოდ მიუახლოვდა ერთმანეთს. რადგანაც ადამიანებმა მიიღეს მსგავსი განათლება, უფრო აქტიურია, უფრო ნათელია, მამაკაცების სიმრავლეც გვაქვს, ვინც მიმართავენ მსგავს ზემოქმედებას. და კიდევ რა მაინტერესებს, ახლა ჩვენ გქონდა საუბარი იმაზე, რომ აი მანქანაში აღმოვაჩინოთ რამე ისეთი განსხვავებული, იგივე სახლში ეს იქნება სურნელი თუ რაღაც გარკვეული ნივთები. აი პირადად ჩემი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, რომ აი წლების წინ, სადღაც ალბათ ერთი 20 წლის წინ, ჩვენ სახლში აღმოვაჩინეთ ლოგინის ქვედა მხარეს, მოკლედ გველის ენა, ან კუდი, აი ზუსტად არ მახსოვს, მოკლედ რაღაც ეიროგლიფები იყო. და აი მაგ შემთხვევაში ჩვენ მახსოვს, რომ გადავაგდეთ, უბრალოდ წყალს უნდა გაატანოთ, რომ ესე გვითხრეს. თუმცა იყო კიდევ შანსი იმისა, რომ თქვა რაღაცნაირი მოხსნა მომხდარიყო ამ წყევლის თუ ამ ჯადოსი, თქვა იგივე რა დანიშნულებითაც იდო ეს ნივთი ჩვენთან სახლში. და აი ამ შემთხვევაში დღეს იგივეს რომ წავაწყდეთ, მე ჩვენი რადიო მსმენელები რაღაცა ისეც, რაც თქვა არ მოგწონს და მიხვდებით, რომ ეს არის ცუდი ჩვენი მანქანისთვის, ჩვენი ოჯახისთვის, ის რაც იქნება. კი ბატონო, მაგ შემთხვევაში რა როგორ უნდა მოვიქცეთ? იცით რა არის, რომ არ დაგვავიწყდეს, რომ
ეს არ არის საუბარი აქ მხოლოდ თავისუფალ პარტნიორებზე და ხშირად მსუბუქი ყოფაქცევის ქალბატონები ინტერესდებიან ხოლმე კარგი ოჯახის მდგომარეობით და იმ მამაკაცით, რომელიც შემდგარია და ძალიან ხშირია, რომ შემდგარ მამაკაცს, რომელსაც უკვე ოჯახი და შვილები ყავთ, სურვილი აქვს ხოლმე, რომ დაუნგრიონ ყველაფერი, რაც აქვს და მის ძალაუფლების ქვეშ მოვიდეს. ამის ფაქტები საქართველოში უფრო ბევრია, ეს უკვე ჩემი გამოცდილებით შემიძლია გითხრათ, რომ თუ ჩვენ მუშაობთ და ყოველ დღე ესეთ ოჯახებს ვაბედნიერებთ იმითა, რომ ნორმალურ მდგომარეობაში მოყავს და მთავრდება ის კონფლიქტები, გაუჩერებელი დავა, ჩხუბი და სკანდალები, რომელიც სხვა ადამიანის ჩარევის გამო მოხდა ოჯახში, ამიტომაც ქალბატონებს ძირითადად ოჯახის დაცვა ევალებათ. რა უნდა გავაკეთოთ, როცა აღმოვაჩენთ სახლში ნივთს, რომელიც ჩვენ არ გვიყიდი, არ შემოგვიტანია და მის მასში შეგვეპარა ეჩვი და დავფიქრეთ, რომ შეიძლება მას მაგიური ზემოქმედება ჰქონდეს. დადებითი ან უარყოფითი. ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუ თქვენი ნების გარეშე არის, ის უკვე არის საშიში. პირველი, რაც უნდა გააკეთოთ, ეს არის გადაუღოთ ფოტოსურათი. დააფიქსიროთ მისი მდებარეობა, სადაც ის იყო. არავითარ შემთხვევაში ხელით არ შეეხოთ. იმიტომ რომ შეიძლება ფიზიკური კონტაქტის დროს ამ კონკრეტულ ნივთს კონდეს ესეთი პროგრამა, ესეთი შელოცვა, რომ რაც ხელში რო აიღებს, უფრო ძლიერდებოდეს მისი ზემოქმედება. მეორე, რაც უნდა გააკეთოთ, შეგიძლია ჩაიცვათ რეზინის ხელთათმანები, ჩაიცვათ ცელოფნის პაკეტები ხელზე, არ აქვს მნიშვნელობა და თუ ეს ეტევა ესეთ კილაში, რომელიც შეიძლება რომ დაიხუროს, ვთქვათ, სრულად ჰერმეტულად იყოს დაცული, მაშინ მოვაქცევთ აი ამ ჰერმეტულად დაცულ სივრცეში, შევახვევთ ასევე ისეთ ცელოფანში, ისეთ ნივთიერებაში, რომელიც არ ატარებს შუქს, რომ იყოს ესე ვთქვათ შავი, ან ну, шуки რო არ შედიოდეს, არ შედის ჰაერი, არ შედის შუქი. მოვაქციეთ სრულ ჰერმეტიზაციას. შამის შემდეგ ვინახავთ და ვიწყებთ ფიქრს, რა გვინდა რომ გავაკეთოთ. წყალში გადაგდება, ტვარში იქნება ეს თუ სადმე სხვაგან ხო რეგიონებიდანაც გვისმენენ ახლა და გვიყურებენ ამ ვიდეოს ნახავს, ეს არ არის გამოსავალი. და ეს არის ყველაზე ნაკლები რამაც შეიძლება ეს ზემოქმედება გაწმინდოს ან აგვაშოროს. იმიტომ რომ პირველ რიგში ამ კონკრეტულ ნივთიერებას ჰქონდა კავშირი თქვენს სახლთან, თქვენს ავტომობილთან, თქვენს ნივთებთან და ის კვალი, რაც მას უნდა დაეტოვებინა, უკვე დატო. ამიტომაც ის ოთახი, ის სივრცე, სადაც ეს აღმოჩენილი არის, ასევე უნდა გაიწმინდოს, განთავისუფლდეს. მინიმუმ უნდა მოხდეს სრული გენერალური დასუფთავება. ანუ ალბათ იმ სანთლებით, რომელსაც ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრეთ გადაცემის განმავლობაში, ხო? ეს უკვე არის ესე თქვათ სპეციალურად უკვე კარგი ხერხი არის იმისთვის, რომ მსგავსი სივრცული პრობლემები მოვაწესრიგოთ. როგორც კი ამას მოვათავსებთ აი ამ კილაში, არ ვიჩქაროთ მისი გადაგდება. იმიტომ რომ ერთი დღე ან ორი დღე არაფერს არ შეცვლის. ის თუ უკვე ერთი წელი იდო, ორი დღე არ დაგაზიანებთ. შესაბამისად, ფიქრობთ, რა უნდა გააკეთოთ. თუ თქვენ ხართ მართლმადიდებლური ეკლესიის წევრი და ყავთ სასულიერო პირი, რომელიც ამ მიმართულებებში ერკვევა და ხას ვუსვავ რომ ერკვევა, იმიტომ რომ ხშირია ესეთი დამოკიდებულება, რომ წყალში გადააგდე, ნაკურთხი წყალი ასხურე და აქ მთავრდება მთელი ეს მოქმედებები სამწუხაროდ. ნახეთ, თუ ერკვევა, მასთან მიგვაქვს ეს ინფორმაცია და არა ნივთიერება. აი, ინფორმაცია უბრალოდ. ხო, აი, ის კერნა წავიღოთ. უნდა მივიდეთ და ჯერ ვკითხოთ, რა უნდა გაკეთეთ ეს? თუ სასულიერო პირი არის ამ კუთხით, ასე ვთქვათ, მომზადებული, ის აუცილებლად სახლში ჩაატარებს სპეციალურ ლოცვებს, ლოცვა სახლსა, შეგრძნეულსა, გაწმენდის ლოცვებს. აუცილებლად მოხდება წყევლის და შეჩვენების ლოცვების
წაკითხვა იმ კონკრეტულ ოჯახში უკვე შიგნით. შეიძლება ჩატარდეს რიტუალი აიაზმა, რომელიც სახლის კურთხევას ნიშნავს, წყლის კურთხევას ნიშნავს სახლში და ამით უფრო ძლიერად იწმინდება სახლის ენერგია. და როცა ამ წყლით განიბანება ყოველი ოჯახის წევრი, როცა ეს ყველაფერი იქნება მოქმედება იმ მახასიათებლების მიხედვით, რისგანაც შემდგარია ეს მატერია, ეს ესე ვთქვათ ნივთიერება, აი მაგალითად ავიღოთ, იპოვეთ ბოქლომის სახლში ხო ჩაკეტილი, ნუ აუცილებლად უნდა გაიხსნას, ისე ხო არ გადააგდეთ წყალში? ამიტომ ჯერ იცვება ის პროცედურები, რომელიც არის, ან იპოვეთ თქვენი ნივთი, რომელიც თქვენ გეკუთვნოდეთ, რაღაცა უცნაურ იმაში ხო, ალბათ ჯერ უნდა გარეცხოთ, მერე უნდა დაწვათ თქვენი ნივთი, ის ნარჩენი უნდა გადააგდოთ, ანუ კონკრეტული სასულიერო პირი, რომელიც მსგავს მიმართულებებში ერკვევა. ეგეთები გვყავს ბევრი, ამიტომაც თუ საჭიროება იქნება მოიცეთ. ანუ ჩვენ თავ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, როგორც მე მივხვდი და უნდა მივმართოთ მეორე პროფესიონალს. მეორე აუცილებელი არის, რომ ამას მოვიპყრათ აუცილებლად, ასე ვთქვათ, ღირსეულად და წინდახედულობით. არ უნდა გამოვდოთ სოციალურ ქსელში, არ უნდა განვაცხადოთ და არ მოვდოთ მთელს ქვეყანას და სანათესაოს, რომ მსგავსი ზემოქმედება იპოვეთ და ეს ინფორმაცია უნდა შეინახოთ, სანამ კონკრეტულ გადაწყვეტილებამდე არ მიხვდეთ. და რატო? შეიძლება ის ადამიანი, ვინც ზუსტად ეს ზემოქმედება სახლში შემოიტანა, სადღაც იმ სივრცეებში იმყოფება, ხო? და ეს ინფორმაცია მასთან მივიდეს. როცა ეს ინფორმაცია მასთან მივა, მან იცის, რომ ერთი აღმოჩენილია და საჭირო მეორეს გაკეთება. და რატომ არსებობენ ესეთი ადამიანები? ვითომ არც ვინახია. ეს აუცილებელია, რომ შეინახეთ, საიდუმლოდ მინიმუმ შეგიძლიათ ოჯახის წევრებსაც არ უთხრათ, რომ ფსიქოლოგიური ზემოქმედებაც არ მოახდინოთ მათ. როცა უკვე მოხდება ამ ყველაფრის გაუქმება, იმიტომ მიყვება ესე დეტალურად, რომ ხშირია მსგავსი, ესე ვთქვათ, დაბნეულობა, რა გავაკეთოთ? ხოლმე 3-4-ზე მირეკავენ ხოლმე, ვიპოვე და რა გასაკეთო? ამიტომ მე ვიდეოს ჩაგდებთ ხოლმე. ხოლმე იქნება უკვე ყველაფერი. როცა თქვენ ამას მიმართავთ უკვე და მთელი გაუქმების პროცედურები მოხდება, სასურველია ჩატარდეს სპეციალური წმენდა უკვე თქვენს ენერგეტიკაზე, თქვენს აურაზე, თქვენს ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე და ასე შემდეგ. ესე შეიძლება ჩატარდეს თუ სასულიერო პირმა იცის მსგავსი მიმართულებებით კონკრეტული, ესე ვთქვათ, მოქმედებები დაგინიშნოთ, როგორც გვქონდა. არის მეორე მეთოდი, როცა მიდიხართ პროფესიონალ ეზოთერიკოსთან და არა იმასთან, რომელიც გეტყვით, რომ მასზე უნდა მოისაქმოთ, მოშორდოთ წყალში გადაგოთ, იმიტომ რომ ჩვენ ესე გვითხრეს კი იმაში. ხო, როგორც კი ამას გეტყვით კონკრეტული ექსპერტი, რომ მსგავს ხერხს მიმართოთ და სწრაფად ჩქარა დაიკარგოთ მისი სივრციდან და თან იმასე გიწყებთ ჩხუბს, რომ ეს აქ რატო მომიტანე, ჩათვალეთ, რომ თქვენ გაქვთ ისეთ პროფესიონალთან კავშირი, რომელთანაც არ უნდა გქონდეთ კავშირი. ეს პირველი დაიმას. Ну, фактически ვერც დაგვეხმარება ეგეთი ადამიანები. ვერც დაგვეხმარება. აქედან გამომდინარე, აუცილებელია მიმართოთ პროფესიონალს ამ საქმისა, ვინც იცის, როგორ ხდება მსგავსი მოქმედებები და დაიწყებს კონკრეტულ მოქმედებების ერთობლიობას. ეს ნიშნავს იმას, რომ ჯერ პირველი დაგადებთ დაცვას, რომ ამან არ დაიწყოს თქვენზე ზემოქმედება. პირ შემდეგ იწყება წმენდა, განთავისუფლება ამ ზემოქმედებას, მოხსნით განადგურებს ოჯახს, დაიცავს, მოიყვანს ყველაფერს ჰარმონიზაციაში. ბოლოს, როცა ჰარმონიზაციის პროცესიც კარგად ჩაივლის, მოახერხებს იმის გვარ ენერგეტიკული დაცვის ფარის დაყენებას, რომ მსგავსი ზემოქმედებები აღარ განმეორდეს თქვენ ცხოვრებაში კონკრეტული ვადით. Ну, ძირთად ეს 7, 12, 20 წელის მანძილზე ხდება მსგავსი დამცავი ფუნქციების დადება ოჯახს. ანუ ეს ამდენი წელი გვიცავს. თუ კი გაგვიკეთებს პროფესიონალი ეზოთერიკოსი. კი, შესაბამისად, პინპონგი რო არ ვითამაშოთ, ამან მოხსნა, იმან გააკეთა, იმან მოხსნა, ამან გააკეთა. ო, აბა რა აზრი აქვს მაშინ ეგრე მოხსოს თუ მე? როცა მოხსნით, თქვენი ოჯახი უნდა იყოს დაცული. შესაბამისად, ეს აუცილებელია და პროგრამა სიგნიფიკატორი, რომ თქვენ მიხვდეთ, როგორ როდისაც ზემოქმედებას გაიკეთებენ.
არის მსგავსი პროგრამები, აი მაგალითად ეზოტერიკოსი ადებს პროგრამას, რომ შენ დაგესიზმრება ესა და ეს ადამიანი და გეტყვი სიზმარში, რომ შენ გაქვს მაგიური ზემოქმედება. და მაგარი ამითხარი. არა, თქვენ თვითონ. მაგრამ მე ხო გაწმენდილი ვარ. აქედან გამომდინარე, თქვენ როგორც კი დაგიპირებენ ზემოქმედების მოხდენას, ნახავთ ამ სიზმარს და მიხვდებით, რომ ზემოქმედების ქვეშ ხართ. ან იწება. გაუფრთხილდებით მიხვალთ ისევ ეზოტერიკოს და ან ასე შემდეგ. ხო, გარდა ამისა არის სხვადასხვა ხერხები, სხვადასხვა რელიგიური მიმართულებების მიხედვით. ყველა რელიგიას მსგავსი მიმართულებებით ბრძოლის უნარი საკმაოდ ძლიერი აქვს. ანუ გამომუშავებული აქვს უკვე წლების მანძილზე, როგორ უნდა ვებრძოლოთ მსგავს საეშმაკო მოქმედებებს. ამიტომ მიმართავთ იმ რელიგიის მიმართულებით, ოღონდ როგორც კი შეამჩნევთ არასერიოზულ დამოკიდებულებას და მარტო იმ სიტყვებს, რომ ღმერთი გიშველით, გადადით სხვაგანზე. ხო, ხშირად გამიგია იგივე, რომ თუ კი რწმენა გაქვს დიდი და ეკლესიურად ცხოვრობ, მაშინ მაგ შემთხვევაში, ანუ შენზე ვერ იმოქმედებს ესა თუ ის ჯადო. აი, ეს ძალიან ხშირი ფრაზაა და ხშირად მეუბნებიან ხოლმე და მოდით ავხსნათ რას გულს. კი, საკმაოდ ხშირად აღნიშნავთ. მართმანდებლურ სამყაროში ავიღოთ, ხო? ქრისტიანისთვის მთავარი მიმართულება არის, რომ იყოს მსგავსი ქრისტეს, ანუ მისი ცხოვრების წესი, მისი სულიერი მდგომარეობა, მისი ყოველდღიურობა იყოს მიმახლოებელი იმ მადლთან, იმ გაცნობიერებასთან, რომ შენ ხარ ქრისტეს თანა არსი, მასთან ხარ ერთობაში. აი ამ სულიერი განცდების მდგომარეობაში შენი ენერგეტიკა ყოველდღიურად იწმინდება, შენი ცნობიერება გადის გარკვეულ ეტაპებს, გამოცდებს და შენ უერთდები აი ამ მდგომარეობას. შესაბამისად, მოვლენილი საეშმაკო მოქმედებები, როგორც განსაცდელი, როგორც შენი სულისთვის საჭირო გამაძლიერებელი მოვლენები, რომ გამოიწრთო კარგ ფოლადად და კარგი სულის მატარებელ ადამიანად, ძლიერი სულის მატარებლად, საჭიროა და ამ ყველაფერს ებრძვიდა შენს, ასე ვთქვათ, გამოცდილებას იმაღლებ. მაგრამ მეორე, რწმენა რაშვაშია იმ შემთხვევაში, როცა მსგავსი აქტივობები ჩვენ არ აქვს. და ყველაზე დიდი თვეში ერთხელ მივდივართ. ხო, საკმაოდ რთულია, რომ ეგეთი სახით ვიცხოვროთ. ხო, ანუ ყველა ადამიანს არ აქვს ამის აუცილებლობა, მოვალეობა, მისი სული არ იყოფება მსგავს მდგომარეობაში და ასე შემდეგ. ან კონკრეტული რელიგიური მართულებით არ აქვს ძრაფვა და აქვს სხვაგან, ან ასე შემდეგ. ყველასთან ხო ინდივიდუალური სულის მდგომარეობა. ამიტომაც მხოლოდ ის, რომ ვინცაც რწმენა აქვს, გულისხმობს, ვისაც რწმენა აქვს უკვე და არა იმ მდგომარეობაში, როცა ადამიანს რწმენა აქვს და არის აი ამ მდგომარეობაში ჩახედული, ამ მოქმედებების ერთობლიობაშია, მისი ცხოვრების წესი, სტილი არის ძლიერი კავშირი ღმერთთან, ნუ ჯადო შეეხება, მაგრამ არაც უხებს, იმიტომ რომ მისთვის ყველაფერი მატერიალური მნიშვნელოვანი არ არის. მის ხელს თუ რამე დაუშავდება, მისთვის კარგია, იმიტომ რომ სული გაუძლიერდება. თუ წაართვევენ, არაუშავს, წაართვა ღმერთი ისე მისცემს და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ალბათ ვინც ვერ ვახერხებთ გამოცდილებები და როგორც ეს სიტყვა უყვართ ხოლმე, განსაცდელებს უნდა გავრცელოთ. მაგრამ თუ ადამიანი დაცულია, თუ მსგავს ხარისხში იმყოფება და მისი სული მსგავს ერარქიულ დონეზე არის, ის არის სრულად დაცული მსგავსი მაგიური ზემოქმედებებისგან. მეორე ამბავი არის, რომ არ ყოფილიყო, რომ ყოფილიყო მხოლოდ რწმენა საკმარისი, არ იქნებოდა რიტუალები, არ იქნებოდა ლოცვები, სპეციალური სწავლებები აი ამ მიმართულებით და მარტო რწმენით გადავრჩებოდით, იმიტომ რომ რწმენა გვექნებოდა ძლიერი. სამწუხაროდ, ადამიანს ისევე წამს, როგორც არ წამს და ეს პროცესი ერთდროულად ხდება. ღმერთის ჯერა და იმ წამსვე არ ჯერა. მე არ ვამბობ ყველაზე, არ ვამბობ
დიდ მასშტაბზე. რა თქმა უნდა, ყველანაირი ადამიანები არსებობს. ნუ ჩემს გამოცდილებას გიზიარებთ და გეუბნებით შემდეგს, რომ ადამიანები, რომელიც ცხოვრობენ ჩვეულებრივი სოციალური ცხოვრებით, აქვთ სურვილი იყვნენ ბედნიერები, ყავდეთ ოჯახი, მიაღწიონ კარიერულ წარმატებას, დადონ თავიანთი შედეგები, სოციალურ აი ამ ცხოველურ სივრცეში არიან ჩართულები და ასე შემდეგ, მათს ზემოქმედება უფრო მარტივია ვიდრე ადამიანზე, რომელიც მუდმივად იმყოფება მსგავს სულიერ მდგომარეობაში. პირველ რიგში მას ნაკლები კონკურენტი ყავს ფიზიკური, სულიერი კონკურენტები უფრო მეტი ყავს. და კიდევ ერთი კითხვა და შემდეგ ცირე სარეკლამო რგოლი. იგივე სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი გვერდი არსებობს, სადაც შეგვიძლია ავტვირთოთ ჩვენი სურათები. ამბობენ, რომ ესეც არ არის კარგი, იგივე როცა ესე ადვილად ხელმისაწვდომია ჩვენი ფოტოები და იგივე ფოტოების მეშვეობით შეუძლიათ მათ ძალიან ბევრი ცუდი ამ გააკეთოთ. ამ შემთხვევაში როგორ უნდა დავიწყოთ? შეგეშინდებათ მაგის, თუმცა სოციალურ ქსელში პირდაპირ შეიძლება ესეთი ზემოქმედება გაკეთდეს, სახლში დადება საერთოდ არ არის. სოციალურ ქსელებში მე შევხვედრილ ვარ არაერთხელ, როცა ისეთი ფოტოსურათი, ისეთი მაგიური ზემოქმედება, ლოცვა, ანუ ეს დისტანციურადაც შესაძლებელია, დისტანციურადაც შესაძლებელია, რომ პირდაპირ ზემოქმედება ყოფილიყო. ნახეთ რა არის, ადამიანი ამ სოციალურ მოწყობაში იმდენად ხელმისაწვდომი არის. ნახეთ, ძველად კვალზე, ფეხის ნაბიჯზე უკეთებდნენ ადამიანს ჯადოს, იმიტომ რომ ფოტოსურათები ესეთი მარტივი ამბები არ იყო, ხო? ან სრული სახელი და გვარის გაგებით, იმიტომ რომ ერქვათ გრძელი სახელები და სრული სახელი და გვარი თუ იცოდი ადამიანის, მასზე გავლენის ძალაუფლების მოხდენა შეგეძლო. ეს ტრადიცია ახლაც არის შემორჩენილი, ნათლობის სახელს ხშირად არ უზიარებენ ხოლმე არავის და ისიც ის მხოლოდ სამღვდელო პირმა და ასე შემდეგ. ეს პრაქტიკა დღესაც არსებობს, მაგრამ სოციალურ ქსელში ეს ფოტოები და ასე შემდეგ, ხო, ჩვენ იმდენად ჭირდება იმ ადამიანს ფოტოსურათი, შეუძლია მოვიდეს თქვენთან ახლოს სახლში, დადგეს გარეთ და რომ გამოხვალთ გადაგილოთ, ისევ ფოტოსურათი აქვს. თუ ჭირდება, მოიპოვებს. ეს არ არის არც დამცავი საშუალება. თუმცა ესე იგი აღმოვაჩინეთ ის, რომ შესაძლებელია ესე დისტანციურადაც გაკეთდეს. დისტანციურად, რა თქმა უნდა, ყველა ზემოქმედება დისტანციურად კეთდება უმრავლესობა, ხო? კეთდება ინტერნეტის მეშვეობითაც, ესე იგი. ა ტელეფონითაც შეიძლება გელაპარაკება და გაკეთოს ზემოქმედება. ამ დღეს ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი და ძლიერი დღე არის, ღვთისმშობლობა, ასევე მთავარ ანგელოზობის ენერგიაც მოქმედებს, იმიტომ რომ 19-ში ეს დღეც ჰქონდა და გილოცავთ ყველა წმინდა ღვთისმშობელი ფარავდეს ჩვენს ქვეყანას და ყველა იმ ადამიანს, ვინც ეხლა გვიყურებს და გვისმენს. დღეს ტარდება ესეთი საოცარი მოქმედება, რომელსაც ხშირად ვამბობ ხოლმე, ეს არის პურის გამოცხობა სახლში, როცა ხორბლის თავთავები, შეგროვება, ასევე ან თუ გაქვთ უკვე მისი განახლება, გასუფთავება და სხვა ადგილას გადატანა ხდება. და ეს დღესასწაული ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვისაც ფინანსური პრობლემები აწუხებს, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემები აწუხებს, და აი ამ დღეს ხდება ხოლმე მსგავსი პრობლემების გამოსწორება, მოთხოვნა, ლოცვა, რომ ეს პრობლემა უკან დაიხიოს. ამიტომაც თუ გამოაცხობთ პურს, გაუზიარებთ თქვენს ოჯახის წევრებს, იტყვით იმ დაუჯდომელს, ან იტყვით იმ ლოცვებს, რომელიც ამ დღეს იქმება ხოლმე, თქვენი ოჯახის წევრები აღევსებიან იმ მადლით და ძლიერებით. მე ახლა რადიოში თუ გამოვაცხობ პურს, გვიანობამდე ვარ აქ და ზარმაცი ვარიანტი შეგვიძლია ვიყიდოთ და სწორად ესე თქვა დავლოცოთ ჩვენი სიტყვებით და მივირთოთ, იმიტომ რომ ღვთისმშობელი ასოცირდება ნაყოფიერებასთან და ეს სიმბოლურად მისი ნაყოფიერება, მისი ძალა, რომელიც სას მოაქვს კეთილდღეობა, სასურველია რომ მივიღოთ.
დიდი მადლობა არჩევისთვის, იმედი მაქვს ძალიან ბევრი ჩვენი რადიო მსმენელი ვინც ახლა გვიყურებს და გვისმენს, საოცრებად გაითვალისწინებს. და დღეს საკმაოდ საინტერესო თემა გქონდა პირველ წრაში და მინდა ორიოდე სიტყვით ასევე 2023 წელსაც შევეხოთ, იმიტომ რომ წინა გადაცემაში ჩვენ დავაანონსეთ და შემდეგ მსმენელებს დავუსმოთ. ჩვენ ესეთ რაღაც დავაანონსეთ, რომ ყველა ადამიანი, ვისაც აწი მოუნდება, რომ იცოდეს 2023 წელი მისთვის როგორი იქნება, რომელი თვეებია მისთვის დადებითი, რომელია ნეგატიური, ანუ კარმული, ესე აღნიშნავთ ხოლმე, ანუ სადაც გარკვეული გადაწყვეტილებების მიღება მოუწევს და მისთვის იქნება მნიშვნელოვანი. შეუძლია მოგწეროს დაბადების თარიღი, თვე, წელი, რიცხვი, სახელი და ასევე კონკრეტული კითხვა დასვას, რომ აი ჩემთვის როგორი იქნება 2023 წელი და რას მივაქციო ყურადღება. მე შევეცდები, რომ ეს პროგნოზი მენას გავესაუბროთ მაშინ, გვირეკავს და ვნახოთ აბა დავაკვალიანოთ როგორი ახალი წელი ექნება ამ ადამიანს 2023 წელი. საღამშვიდობის, მოგესალმებით. გილოცავთ დღევანდელ დღეს, ღვთისმშობელი იყოს თქვენი და თქვენი ოჯახის მფარველი. მადლობა. ასევე რა მაინტერესებს ბატონო ანზორ? მე ვიცი რომ ჩემ საგვარეულო, მე მაქვს საგვარეულო წეულა, როგორც მითხარით 4-4-1960 წელი და ნაწილობრივ ჩემ შულზეც გადადის და მაინტერესებს ეს საგვარეულო როგორ უნდა გავიგო, ჩემი მხრიდან მოდის თუ ჩემი მეუღლის მხრიდან მოდის ეს საგვარეულო წეულა? იმიტომ რომ კვეთებული მასაც ხომ უნდა წაეკითხოს მერე თუ ჩვენ მეუღლის მხრიდანაც მოდის. კვეთებულ. კი ბატონო, ამ ორ კითხვაზე გიპასუხებთ. მადლობა ზარმა. დიდი მადლობა ნახვამდის. კარგად ვანდებოდეთ. ესეთი კითხვები ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ყველასთვის საინტერესო იქნება და მნიშვნელოვანი. პირველი, კვეთებული არ იკითხება საგვარეულო წევლის მოსახსნელად. ეს არის ის გავრცელებული ეს თქვა აზრი, რომელიც საზოგადოებაში რატომღაც დამკვიდრდა. მოდით ახსნათ. კვეთება, ანუ კვეთებული სულის განდევნის ლოცვა, ანუ სულთა არაწმინდანთა განდევნა ხდება ამ ლოცვით. ესე იგი, უკაცად რო გავეაზროთ, დემონური ეშმაკეული არაწმინდა სული, როცა შემოვიდა ადამიანის სხეულში, ან მის სულში დაიპატრონა მისი გონება, მისი სხეული და მსგავსი გამოვლინება აქვს, იკითხება ეს ლოცვა. მაგრამ საგვარეულო წევლა, საგვარეულო ჯადო, საგვარეულო პრობლემები იხსნება და იწმინდება სხვაგვარად. ამისთვის არსებობს კონკრეტული წმენდები, კონკრეტული ლოცვების ერთობლიობა თუ მართლმადებლური მიმართულებით ვსაუბრობთ, რომელიც არის ფიზიკურის გახსნა, არის ოჯახის ფუძის დალოცვა, ოჯახის ფუძის განწმენდა, ხო? არის ძალიან ბევრი სისტემური, რომელიც 9-10 რიტუალისგან, ლოცვისგან, რიტუალური მოქმედებებისგან შედგება, რომელიც მსგავსი სიკეთე მოაქვს ოჯახისთვის, ეს გავითვალისწინოთ. ამიტომაც თუ თქვენ დაგიდგინდათ და ფიქრობთ, რომ ჯადო გაქვთ, ან მსგავსი ზემოქმედება არ ნიშნავს იმას, რომ უნდა წახვიდეთ კვეთებულის ლოცვაზე. კვეთებულის ლოცვა არის სხვა პრობლემის. მე ვფიქრობ, ეზოთერიკოს უნდა მიმართოთ და მოხდება სწორი გაწმენდა. სწორი მიმართულებით და პლუს ის, რომ მართლა სწორედ აღმოაჩინოს გვაქვს თუ არა იგივე წყევლა, ხო? კი, მაგრამ არსებობს, აი ნახეთ, ყველაზე მარტივ, ყველაზე ადვილ ხერს ვეტყვი ყველას, როგორ უნდა მოხდეს ამის განთავისუფლება. ნუ, ეზოთერიკოსის რეკომენდაცია ჩვენ თვითონ როგორ შეგვიძლია გავაკეთოთ. ნახეთ, საგვარეულო როგორ დავადგინოთ, ქალბატონმა იკითხა და ესეც თქვა. ძალიან მარტივია ამის დადგენით. ხდება ბოლო 4 თაობის გამოკვლევა. ანუ როგორ წერტ სახელებს და გვარებს, დედა, მამა, ბებია, ბაბუა, პაპა და ასე შემდეგ, ხო, ანუ ქვემოთ 4 თაობა. უწერთ გვერდებზე რა მიღწევები ქონდათ ამ ადამიანს, სად მუშაობდნენ, რას აკეთებდნენ, როგორ ცხოვრობდნენ, ხო? მერე
აღნიშნოთ ყველას რითი გარდაიცვალა. თუ არის ქრონიკული დაავადებით, განუკურნებელი სენით, მოულოდნელი სიკვდილის სწრაფი გარდაცვალება, სიცოცხლის პატარა ასაკში ან 40 წლამდე, ასე ვთქვათ, დასრულება, ავადმყოფობების რაღაც კონკრეტული სახეობა, რომელიც ყველას ახასიათებს, ან ერთი და იგივე ასაკი, რომელშიც ყველა ადამიანი რატომღაც ოჯახის წევრი გარდაიცვლება. მე აღვნიშნავთ, ან ეს უნდა ჩამოვწეროთ, რომ ვის რა პრობლემა. ეს ციცოულ დეტალს აქვს მნიშვნელობა, როგორც მე ხვდე. არა, მარტივი არის, სულ სამი ასპექტი გვჭირდება, რითი გარდაიცვალა. პირველი, ანუ ყველაზე მარტივი დადგენა. მეორე, უკვე ვწერთ ამ კონკრეტულ ადამიანებს როგორი ფინანსური მდგომარეობა ჰქონდათ, დაიკარგა თუ არა, თუ არსებობს ოჯახური მდგომარეობა, იყო კარგი სასიკეთო, იყო შვილიერება, იყო ამ ყველაფრის მიმართ სიკეთე თუ არ იყო. როცა აი ამ ორ ფაქტორს დავწერთ, ანუ მათ კეთილდღეობა სამყაროში როგორი იყო, როგორი ხარისხი ჰქონდა, მეორეს დავწერთ მათ, ესე ვთქვათ, გარდაცვალების მომენტებს, ხვდებით რომელი მიმართულებით იყო პრობლემა, სადაც უფრო მეტი ნეგატივი, სადაც უფრო მეტი პრობლემა, სადაც უფრო მეტი ტკივილი ერთიანდება გვარში, ხვდებით რომ ესე იგი პრობლემა მოდის პრობლემა. თუ ყავს თვითმკვლელები გვარში, ეს პირდაპირი მაჩვენებელია ამის. ალკოჰოლიკები, სხვადასხვა ნივთიერებებზე დამოკიდებული ადამიანები, ადამიანები, რომელიც ყველაფერი დაკარგეს, მთელი ქონება, სახლი, ასე შემდეგ, ახალი გაზრდა ასაკში შვილების, ბავშვების გარდაცვალება, სახლკარის დაწვა, ბევრი ესეთი მაჩვენებელი არის, უკვე შეგვიძლია ვიმედოვნოთ, ვიფიქროთ, რომ ამ საგვარეულო სისხლის წევრებს აქვთ პრობლემა. მეგრე უკვე ყველა იმახსოვრებს და იცის, რომ თუ კონკრეტულმა ადამიანებს ყავდათ ნათესაური დაპირისპირება, ორი ოჯახი ერთმანეთს ებრძოდა, იპოვეს სხვადასხვა მაგიური ზემოქმედებები, იცის, რომ ბებია ნათელა, ბაბუა გიას წევლიდა და აკეთებდა ზემოქმედებას, იმიტომ რომ ერთმანეთს ვერ იტანდნენ ფინანსური და მიწის დავის გამო, ესე იგი გვაქვს კონკრეტული ამბავი, რასაც შეგვიძლია დავიღოთ. მე ამ ოთხთაობას გავიაზრებ და ხვდებით, რომ მისი შთაომავლები რატომღაც იმეორებენ ზუსტად იგივე ანალოგიურ პრობლემას. 30 წლამდე იყო წარმატებული, უცებ წარუმატებელი გახდა, როგორც ბაბუა. მიხვდით ხო? და ასე შემდეგ. აქვთ ერთნაირი პრობლემა, ერთნაირი ნიშნები. ეს ნიშნავს იმას, რომ საგვარეულო ში არსებობს ვირუსული პროგრამა, რომელიც მათ კეთილდღეობას, ანუ დედამიწაზე მათ ჰარმონიულ წარმატებულ ცხოვრებას ხელს უშლის. და ამ ყველაფერს რო აღმოვაჩენ, ჩვენი გაწმენდით ეს პრობლემა მოგვარდება? ეს აღარ შეგვეხება ჩვენ? შეიძლება პასუხისმგებლობა ავიღოთ საკუთარ თავზე, ან მიმართოთ კონკრეტულ ადამიანს, ვინც მსგავს მიმართულებებით ერკვევა და შეუძლია რომ დაგვეხმაროს და გამოვასწოროთ. მსგავსი ლიტერატურა და სწავლება არსებობს. ასევე ჩემმა წინაპრებმა დააგროვეს საკმაოდ დიდი გამოცდილება, თუ რა პრობლემები უნდა რა პრობლემები შეიძლება არსებდეს და როგორ უნდა ვუშვით. ეხა შემდეგი მარტივი მეთოდი გამოსწორების, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ და მე ეს ვთქვათ გაგიზიარებთ, როგორ შეიძლება ეს ვთქვათ რაღაცა წლების მანძილზე გამოსწორდეს. ყოველ დიდ დღესასწაულებს, დიდი დღესასწაულება, აი ჩვენ ძალიან ახლოს გვექნება შობის დღესასწაული, ხო, გვექნება ეს ახალი წლის პერიოდი, 25 დეკემბერი, 7 იანვარი, ნათლის ღება, ამ ყველაფერს მოყვება აღდგომის დღესასწაულის შემდეგ წელს, ანუ დიდ დღესასწაულებს, სადაც ბევრი ადამიანი აღნიშნავს, არის თელ საქართველოში, თელს მსოფლიოში ჩართული ერთ და იგივე დროს, ერთ და იგივე ლიტურგია სრულდება, ზეციდან მოედინება განსაკუთრებულად ძლიერი ენერგეტიკული არხი, ასე ვთქვათ, კანალი, რომელიც ხელს უწყობს, რომ მსგავსი სურვილები, მსგავსი ენერგეტიკა განიდევნოს და იყოს გაწმენდილი. საჭიროა, რომ ხატებთან ორ სამი სანთელი, ასე ვთქვათ, უნდა დავანთოთ ეკლესიაში, ერთი მაცხოვრის
ხატთან, კითხულობთ მის ტროპარს, თუ ტროპარი არ არის, მამა უჩვენოს. მეორეს ღვთისმშობლის ხატთან, მის წარმომადგენლობასთან, ასე ვთქვათ, საკურთხეველთან ახლოს არის ყოველთვის, მარცხნივ და მარჯვნივ, მათთან ვანთებთ ამ სანთელს, კითხულობთ ღვთისმშობლო ქალწულოვან მის ტროპარს იმ კონკრეტული ეკლესიის და ვის სახელობაზეც არის აშენებული ეს ეკლესია, პოულობთ მის ხატს და ვანთებთ მის, ასე ვთქვათ, ხატთან ამ სანთელს და რა თქმა უნდა ვამბობთ, რა თქმა უნდა ვკითხულობთ და ასე ვთქვათ, ჩავიფიქრებთ, რომ დღევანდელი დღის ძალით ჩემი ოჯახის წევრების სისხლერ ხორცელი ნათესავების განთავისუფლება მოხდეს ყოველი არასაჭირო ნეგატიური ენერგიებისგან და ეგ გაიხსნას მათი წარმატების, ბედნიერების გზები. დღევანდელი დღის ძალით ახსრულდეს სასწაული ჩემს ოჯახშიც, ჩემს სახლშიც. ვამბობთ ყველა იმ ადამიანის სახლს, ყველა იმ ადამიანის, ესე ვთქვათ, ნათლობის ან პირდაპირ სახლს, ვინც არის ჩვენი ოჯახის წევრი, მაგალითად დედა ჩემი ესა და ეს, მამა ჩემი ესა და ეს, ბებია ჩემი ესა და ეს, ჩემი შვილები ესა და ეს, განთავისუფლეთ ამ ნეგატიური ზემოქმედებით. დღევანდელი დღის მადლით. ეს იგი ყოველ დღესასწაულზე, ყოველ დიდ დღესასწაულზე. მაგრამ ეს ყოველ დღესასწაულზე სასურველია გაკეთდეს იმ დღეს მინიმუმ 3 ეკლესიაში, 3 სალოცავზე, 3 ტაძარში. Ну, სამება იცით, რასაც ნიშნავს. Თუ აი ამ მოქმედებას შეასრულებთ, უცებ იგრძნობთ შვებას და თუ ამას გააკეთებთ ყველა მნიშვნელოვანი სისტემატიურად დღესასწაულზე, თუნდაც დღეს, როცა ესეთი ძლიერი დღესასწაული გვაქვს, როცა ნაყოფიერების დღე აქვს, ღვთისმშობლობა, ხო, შეგვიძლია გავაკეთოთ. და ეს იქნება ძალიან ძლიერი ზემოქმედება, რომელიც გაახარებს და გააბედნიერებს. თუ თქვენ გყავთ სასულიერო პირი, წაიკითხავთ იმ დღის კონკრეტულ ლოცვას, იმ ტრადიციას დაიცავთ, რომელიც არის, ტრადიციები არის შესაბამისად, ამისოდაც არ არის მაინ და მაინც რთული. მსგავს ამბებში გარკვეულ ადამიანებს შეგვიძლია ვკითხოთ დღეს რას აკეთებენ და აუცილებლად გვეტყვიან. ეს არის ინდივიდუალთან, ჩვენ თვითონ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ. არის მეორე ეტაპი, მივდივართ პროფესიონალთან, ვინც იცის ზუსტად რას აკეთებს, რატომ აკეთებს, როდის უნდა გააკეთოს და ერთი წლის მანძილზე, 9 თვის მანძილზე, თუ როგორც აკეთებს ეს კონკრეტული ადამიანი, რა სისტემითაც მუშაობს, იმ სისტემით დაამუშავებს თქვენს პრობლემას და ერთხელ სამუდამოდ მოაგვარებს თქვენს საგვარეულო წყევლას. შემდეგ კითხვა, თქვენ დამსვით რაღაც საინტერესო აქამდე და შეეხებოდა რაღაცას დამოწყდა. მოდი გავიხსენოთ, იმიტომ რომ იმდენად კარგად დააკვალიანეთ ახლა ჩვენი მსმენელი და ძალიან ბევრი ადამიანი ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ მე მინდა ჩვენი ეთერის მეშვეობით ძალიან ბევრი ადამიანი გადაცემის შემდეგ წერს ხოლმე ასპიროზას ტელეფონის ნომერი შევახსენო, იმიტომ რომ როცა ჩვენ საუბრობთ პროფესიონალ ადამიანზე, რომელსაც შეუძლია რომ ჩვენ გაგვათავისუფლოს მსგავსი პრობლემებისგან, ეს არის ასპიროზა. და საკონტაქტო ტელეფონის ნომერი გახავთ 577-21-67. ძალიან დიდი მადლობა ასპიროზას ხსენებისთვის და თუ შეიძლება ვიტყვი იმას, რომ ჩვენ ახლა ვიწყებთ 25 სექტემბერს ახალ სალექციო კურს, ცნობიერების განვითარების ხელოვნების კურსაც, ადამიანები შეისწავლიან პირველ ნაბიჯებს, თუ როგორ უნდა გახდნენ თავისი ცხოვრების მართველები, თავის უფლებ. და ეს ყველაზე მთავარია ჩვენს ცხოვრებაში. შეუძლიათ რომ ვისაც სურვილი აქვს სიამოვნებით. ეს კურსები 25 სექტემბრიდან იწყება, ესე იგი და მიღება უკვე დაწყებულია, ხო? ვისაც სურვილი აქვს, უკვე უნდა დაუკავშირდეს. ასე რომ დაუკავშირდით ასპიროზას, ჩაეწერეთ და გაიარეთ ეს კურსები და ფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენს ცხოვრებაში, რომ ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს რომ შევძლებთ, ფაქტიურად შემდეგ ყველაფერი შეგვიძლია ალბათ, ხო? როცა საკუთარ თავს სწორედ მართავ. ჩვენ საუბრობთ მაგიურ ზემოქმედებაზე და არ დაგვავიწყდეს იმის აღნიშვნა, რომ როგორც კი თქვენ შეატყობთ, ა დამცავი ფუნქციები, როგორ უნდა დავიცვათ თავი და როგორ უნდა ავიდოთ. ავი ზემოქმედებისგან, ავი ხალხისგან. ნახეთ, ჩვენ საუბრობდით ახალ ტრენდზე, ესე ვთქვათ, სოციალურ ქსელში განვითარებულ ჩვენს ფოტოსურათებზე და
ყველაზე ხშირად რაც მხვდება ეს ეხება ბავშვებს. აი ცოტა შეიძლება ბავშვებზე მინდა აღნიშნო ახლა ყველა მიცის ისედაც თქვათ ის რაღაცა გარკვეული პატარა პრობლემები ჩემ შულთან დაკავშირებით. მე ყოველთვის ვთქვი უფრო არ დავდო მისი ფოტოები უბრალოდ უფრო სტორიზე იქ დაგავდინარე რომ იმ რაღაცა გარკვეულ საათებში თქვათ ეს სტორი იშლება. არ ვიცი მე ესე დამოკ არა იმიტომ რომ რადგან ბავშ პრობლემა აქვს მაგიტო არ ვდებ. უბრალოდ მინდა რომ რაღაცნაირად გამოვაჯამთეო და შემდეგ მოხდეს ეს ყველაფერი მაინც ზედმეტი თვალები ასე ვთქვათ ხო არ უყურებდნენ და ეს რამდენად სწორი არის და ის ზოგადად თუ აი ბავშვების თემაც რო განვიხილოთ პირველი რასაც მე ვურჩევ ხოლმე ნებისმიერ ფეღმძიმე ქალს ვინც დაურსულდა და გაიგო ამის შესახებ რომ პირველი სამი თვის მანძილზე ეს ამბავი შეინახოს საიდუმლოდ თავისი შვილის უსაფრთხოებისთვის და საკუთარი თავის უსაფრთხოებისთვის. ამის შემდეგ უკვე შეუძლია გაუზიაროს მშობლებსაც, ახლობლებსაც, ნათესავებსაც და ირგვლივ მყოფელს, ვისაც ამის ცოდნის უფლება აქვს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ამას გაიგებს, გაიაზრებს და არ ეწინებათ, რომ თქვენ მათ ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული პერიოდის მანძილზე არ უთხარით. როცა ბავშვი დაიბადება, ანუ პირველად მოვიდა სამყაროში და ჯერ კიდე სტრესშია, იმიტომ რომ აღქმა არ აქვს ადარის, აუცილებელია თუ თქვენ მაინც და მაინც სურვილი გაქვთ რომ მისი ფოტოსურათი დადოთ, არ დაანახოთ მისი სახე. ნათლობამდე ხო? ესე ამბობენ რომ ნათლობამდე. ნათლობა კარგი პროცესი არის, ნათლობის დადებაც არ შეიძლება. ანუ მისი სახე არ უნდა დავანახოთ. დავაფარებთ ხელზე, თავზე ხელს, დაუხუჭავთ თვალებს, შევატრიალებთ გვერდულად, გამოვაჩენთ მის ფორმას, რომ ბავშვი არის, მაგრამ არ დავანახოთ როგორი სახე. თუმცა ჯობია რომ მაინც არ დავდოთ, ხო? Ну, არ დავდოთ. პირველი ეს არის მისი ვიზო. თუ გინათო დადოთ მისი ფოტო, მიიკარეთ გულზე, დაუფარეთ თავი და დადებით. ესეც არ არის პრობლემა. თუ ვერ ითმენთ ესე. თუ ვერ. მე არ მეკიც არა პრობლემა დადება. მთავარია სახე არ დაინახოს, ესე ვთქვათ, ადამიანს. მეორე და ყველაზე მთავარი, ბავშვებს აქვთ განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ძალა. თუ თქვენ გინდათ რომ 1-დან 5 წლამდე ბავშვი და სურათი ასე ვთქვათ დადოთ, სასურველია რომ ხელებით ესე ჩაეხუტოთ და შეკრათ. და გადაიღოთ ჩახუტებული ფოტოები. ნახეთ, ეს 5 წლამდე? 5 წლამდე. შეკარით მისე ასე ვთქვათ ჩაეხუტოთ კარგად და როცა ჩაეხუტებით თქვენი ასე ვთქვათ ფარველობა მას იგრძნობა და ხართ თქვენი შული არის დაცული. ამიტომაც ამასაც არ შეგეშთით. მეორე რეკომენდაცია უკვე ყველასთვის, ვინც ფოტოებს დებს, პირდაპირ ობიექტივში არ ვიყურებით. ნახეთ, ეს დიდებსაც ხება, ანუ მე ეს დიდებს და თუ გინდათ რომ მაინდამაინც იყოთ ასე ვთქვათ დაცული და თქვენი ფოტო არ იყოს გამოყენებული მაგიური მოქმედებებისთვის, რა ჭირდება მაგიური მოქმედებას, რომ თქვენი ფოტო სურათს თვალები უნდა იყურებოდეს პირდაპირ. მეორე, არ უნდა გქონდეთ სათვალე. მართლა არის სათვალეთაც ზემოქმედება არ შეიძლება. აუცილებლად მას ჭირდება ისეთი ფოტო, რომელიც არის იყურება პირდაპირ, თვალები არის სწორი და არა აქვს ხელები გადაჯვარედინებული ან არა აქვს შეკრული პოზა. შეკრული პოზა როგორია? ფეხები გვაქვს გადაჯვარედინებული, ხელები გვაქვს ჩაკეტილი, ხო? ესე ვთქვათ, ან ვიყურებით გვერდით. ასე იგი ჩვენ პირდაპირი კავშირი არა გვაქვს ფოტოსურათთან. ესეც ერთგვარი დამცავი მდგომარეობა. Ну, თუ გინდათ თქვენი ფოტოები იყოს დაცული. შემდეგ და ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის, რომ თუ ფოტოს იღებთ და გინდათ რომ მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, უყუროთ თქვენსა და ფოტოს შორის იყოს რაღაცა, ესე ვთქვათ, ხელშემშლელი არა, უფრო ესე ვთქვათ, პოზიციონირებდეს რაღაცა, მაგალითად მცენარე და ამის შემდეგ ხართ თქვენ. მცენარე ან მაგალითად კონკრეტული დაახლი, კონკრეტული კარა და შეიძლება კონკრეტული ადამიანი. ანუ რაღაცა კიდევ უნდა ფიგურირებდეს. ხო, ანუ თქვენამდე უნდა იყოს ერთი ბარიერი. აი მაგალითად თუ გარე სივრცეში იღებთ, ხო, რაღაცა თუნდაც ეს თქვათ მოაჯირი, ეს უკვე არის ბარიერი. ესეც ერთგვარი ენერგეტიკული დამცავი ფუნქციას ასრულებს. მაგრამ ეს ხერხები შეგიძლია გამოიყენოთ, არის კიდე ბევრი რეკომენდაცია, რომელსაც შემდეგში გაუზიარებ, მაგრამ თუ ეს არ არის ის დაცვა, რომელიც ყველა შემთხვევაში გადაგარჩით. უბრალოდ გაურთულებთ. Ну, майнц, там тавис ხვე.
კომარეობასა ბრძოლას თქვენთან, ესე ვთქვა, სხვა ადამიანებს ეს გაითვალეს. ფოტოები სასურველია, სოციალური განვითარებულ მდგომარეობაში ცხოვრობთ, ამიტომაც ჭირდება ამ კომუნიკაციის ამგვარი ფორმა სხვებთან, ამიტომ თავს ნუ შეიზღუდავთ, უბრალოდ პატარა რეკომენდაციები დაიცავთ. საკმაოდ კარგი რეკომენდაციები მივიღეთ. ერთი SMS, ერთი სატელეფონო ზარი და პრინციპში დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. 01 ერთი SMS ამოვიკითხოთ. 01 03 2007. კარიერა ინტერესებთ. კარიერა. ნახეთ, წლევანდელი წელი, ანუ 2022 წელი. კარიერული კუთხით არის შედეგების მიღების პერიოდი, ანუ საკმაოდ დადებითი პერიოდი გაქვთ წლის ბოლომდე, უფრო სწორად მარტის თვემდე, 2023 წლის მარტის თვემდე. შეგიძლიათ გამოიყენოთ შესაძლებლობები, იმოქმედოთ, იმუშაოთ, განახორციელოთ კონკრეტული მოქმედებები იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიოთ. მაგრამ ნახეთ რა არის უცნაური ამ დაბადების თარიღში, რომ ამ ადამიანს აქვს ჯერ გამოუხატავი უნარები. ანუ ჩვენ რა გვჭირდება კონკრეტულად კარიერა თუ ამ გზაზე მომზადება. ანუ ამ წლების მანძილზე მან უნდა მოამზადოს თავი შემდეგი წარმატებებს. ის წარმატება იმ კარიერაში, რომელიც სურს. და ამ სვენელს გავისაუბროთ, ნელ-ნელა ვასრულებთ უკვე ჩვენს გადაცემას. საღამოშიდობის მოგესალმებით. გამარჯობა. მადლობა, თქვენც ასევე. ბატონო, ანგოთან მოს კითხვა, წინაზე კი ვესაუბრე, მაგრამ მაინტერესებს და სასამართლო პროცესთან დაკავშირებით როგორ და სასარგებლო დამთავრდებოდა, უცხო როგორ დამთავრდებოდა. 30-07-2000 წელი უჩა დაბადებული და 30-07 დიახ 2000 წელს არის დაბადებული. ჯანმრთელობის ამ პრობლემა ქონდა წინაზე თქვენ გესაუბრეთ, მაგასთან დაკავშირებით ამჟამად სასამართლოსთან დაკავშირებით გვაქვს კიდე პრობლემები, ავი არ დასრულდეს მისი პრობლემები. სასამართლოსთან რა პრობლემა გვაქვს აი მიახლოებით? რა ვიცი, რაღაცა უქუნდობასთან არის დაკავშირებული, მაგრამ მონაწილეობას არ ვიცი, რამდენად ეგებოდა, რამდენად არა, მაგრამ როგორ დასრულ ამჟამად არ არის დაკავებული გარეთ არის, მაგრამ პროცესი დამთავრდება კარგად, წინააღმდეგობების გარეშე, მისთვის ასე ვთქვათ, ეს იქნება ახალი შესაძლებლობა, რომ ჩვეულებრივად გააგრძელოს ცხოვრება. სირთულე არ გელოდებათ. და მისი მომავალი ცოტა მაინც მაინტერესებდა თქვენთან წინაზე გესაუბრეთ. და კიდე ერთი კითხვა მაქვს, აი წმენდები რამდენად იმოქმედებს მის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით? არის ახლა პირდაპირ ეს შეს უნდა გესაუბროთ თუ არა? მაინც მაინტერესებდა და ბარემ ჩავეშერებდი. წმენდები, რადგანაც ეს პრობლემები საგვარეულოდანაც მოდის, აუცილებლად სასურველი იქნებოდა მისი შემდეგი წელი, ანუ შემდეგი 3 წელი, ეს გლობალურად რო შევხედოთ, არის უკეთესი და ყოველი ეტაპი უფრო წარმატებისკენ აახლოებს, შესაძლებლობა გაუმჯობესებისკენ აქვს, ამიტომაც რაც უფრო მეტი მოქმედებები იქნება განხორციელებული, მით უკეთესი იქნება მისთვის. დიდი მადლობა, ნახვამდის. ბედნიერად თავმშვიდობით მორიგრადიო მსმენელს და მადლობა ჩვენს მსმენელებს, მაყურებლებს, ვინც გვიყურებდა, ვინც გვისმენდა. საინტერესო ინფორმაციები გაუზიარეთ, თემა ვერ ამოვწურეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემდეგში გამოასწორებდით თქვენს კითხვებს უპასუხოს. აუცილებლად. ასპიროზოს ტელეფონის ნომერი 577-21-77-17. და ჩვენ ვისაუბრეთ, ძალიან საინტერესო კურსები იწყება 25 სექტემბრიდან. ეთერში იყო გადაცემა გზაჯვარედინი, შემდეგ 4 შაბათს 5 საათზე გელოდებით ჩვენს უდარდელ ტალღაზე. გილოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს და დროებით. დაესწარით მრავალს.